მე თბილისში კაცი არ მინახია, რომ საგზაო მოძრაობით იყოს კმაყოფილი. რა არის მაგისი მიზეზი და რაც თავარია, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის გამოსწორება. მოდი ჯერ მიზეზი ვთქვათ. მიზეზი არის არასწორი სტრატეგია. მოდი გაჩვენოთ რა. ეს არის კალაძის გუნდის ფაქტიურად ხორჩესხმული მატერიალური გამოვლინება თბილისის ურბანული დაგეგმარების კონცეფციის, ანუ ველობილიკი. როგორც ჩანს, თავის დროზე კახა კალაძის გუნდმა თბილისის განვითარების გეგმად, ესეთ კოლექტიური რაღაც პირობითი ამსტერდამი აიღო, სადაც ყველა სამსახურში იქნება თუ სადმე სხვაგან, ან ველოსიპედით, ან საჯარო ტრანსპორტით დადის. და ამ მიმართულებით ქალაქის გადასაწყობად გადაწყვიტეს, რომ ხალხი ამ ლოგიკაზე ძალით გადაეყვანათ, ანუ დაავიწროვეს გზები, გაზარდეს პარკინგის გადასახადი და ჯარიმები. იმუშავა ამან. არა, რა თქმა უნდა, ბოლოს ამაზე როდის გინახიათ ვინმე საერთოდ ველოსიპედით, ხო? აი თბილისი მაგალითად სამტრედიის ადგილას რო ყოფილიყო, მაშინ კაი გეგმა იქნებოდა. მაგრამ თბილისი განლაგებულია მდინარე მტკვრის ხეობაში ორივე მხარეს მთებით და ფიზიკურად შეუძლებელია ამ გეოგრაფიის და რელიეფის ქალაქში, რომ 60 წლის ბებომ აქ თავის საქმეზე ველოსიპედით იაროს. მოდი ახლა ვიტყვი გამოსავალი რაშია. ერთი ჯადოსნური ვარიანტი და ჯადოსნური პასუხი არ არსებობს. გამოსავალიც სწორ სტრატეგიაში, სწორ კონცეფციაშია. პირველი, უნდა დავამატოთ ესენი, უნდა იყოს მეტი, უნდა იყოს უფრო მოწესრიგებული, რომ ადამიანისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამსახეობის ავტობუსის გამოყენება იყოს კომფორტული. მეტროში უნდა დავამატოთ დამატებითი შემადგენლობები, თორემ ახლა ზოგიერთ სადგურზე, პიკის საათზე, ზომბი აპოკალიფსის ფილმის გადაღებებში რო გონია თავი, ეგ მდგომარეობა უნდა გამოსწორდეს, თორემ ადამიანს მეტროს გამოყენება არ მოუნდება. ათეულობით მსგავსი სადგურის აშენების შემთხვევაში ჩვენი დედაქალაქის გეოგრაფიული მდებარეობის და თავისებურებების გათვალისწინებით შეგვიძლია შევქმნათ მეტროპოლიტენის ალტერნატიული მუნიციპალური ტრანსპორტირების ქსელი ბევრად უფრო იაფად. მდინარე მტკვრის ხეობაში მოქცეული ჩვენი ქალაქი, რომლის ორივე მხარეც მთაგორიან რელიეფზეა განლაგებული, მსგავსი სატრანსპორტო სისტემის შექმნის შემთხვევაში, რომელიც ავტობუსების გაჩერებების ქსელთან იქნება ინტეგრირებული, ჯერ ერთი ხო მოაგვარებს ხალხის გადაყვანის პრობლემას და მეორე, საბაგიროების ფართე ქსელი ჩვენი დედაქალაქისთვის შესაძლებელია გახდეს სავიზიტო ბარათი რაღაც ისეთი, რის სანახავათაც მთელი მსოფლიოდან აქ ხალხი ჩამოვა როგორც ტურისტი. მძღოლებისთვის სპეციალურად პრობლემების შექმნას თავი უნდა დავანებოთ და მოდი ისეთი მუნიციპალური ტრანსპორტირების სისტემა ავაშენოთ, რომ ადამიანს თვითონ მოუნდეთ მასზე გადაჯდომა. და ხო კიდე ამ პარკირების გადასახადი ერთი 10 ჯერ არის შესამცირებელი და ჯარიმებიც ერთი 10 ჯერ არის შესამცირებელი. ტყუილა ვაწვალებთ ამ ხალხს. კონსერვატორების საქართველოსთვის.